ეთა საიდან დაიწყო აღარ ვიცი. მოკლედ, საფული დაიწყეთ იმით, რომ თქო და შარშანდელს გამიმეორებ, რომ ჩამედი და ჩემს ცნობილ აივანზე. მე რა შემეუღლე ლამაზად, ესე იგი ყავით და შამპანიური და მთის და ზღვის ხედით გამემზადენ, ეს ყველაფერი მივიღოთ და ერთი წელი რო არ ამუღია თქმა, მაიც არა მაიც, მაშინ დაიწყო ჩემს წინ შედებლობა. იმ დღეს ზუსტად და ამუშავდა ყველაფერი, რაც თუ რამე აქვს. ყველაფერი ღმუის და ეს ყავა ახს ვიძაგძაგებს ხელში და შემა მეუღლე მე ჩავალახლა მაგათა გამოვარტვიებ. აი მეუღლე გამოვარტვი აფხელა სისტემა აფხელა რაღაცა ჩაერთვებ. არა ჩავალ გამოვარტვიებ. ო კაი მე ვიღაცა ბაბირეკა ტელეფონზე უცებ ხედავ ჩემ მეუღლე გაქრა და აივნი და ხედავ რა ასე ქუჩა გადაირბინა ტიკ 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 და იქეთ ხელი აღმოჩნდა. ფიქრობ კაცი ვარ ჩავიდე უნდა მეც ახლა მუშებთან მივიდა. ხა მეც უნდა ჩავერთო საქმეში მაგრამ ვერ მოვას. ოდ ჯობია ქეის მაინც უღურებ, ახლა მე მობილური დუღებ. ახლა ჩემ მეუღლე არის სპორტის მასწავლებელი. ჯობ ხედავ რომ მიადგა მუშებ შეკრიბას, მუშები და რაღაცას გამკლავი, წინ ზემკლავი, გამკლავი, თავისუფლა რაღაც ის მუშები ესე ესე შემოკილა ფასიურა. და გამოირთო ეს ყველაფერი. ეუ, ძეთა ის დღე შეგვერდა. შედეგი დადგა. ხო და მე ვთქარი, ჩემ მეუღლეს ჩვენ გამოსწორება ხო იცი, არ იქნება, მე ვთქარი, ეს მშენებლობა ჩვენ გადაგვრევს და მოდი ეს ზაფხულის, როგორც ყველა წინა ზაფხულები, რამე სიგიჟე გავაკეთოთ. ახლა ერთხელ ქიმოგიყევით, როგორ ჩამოვედი ევროპიდან მანქანით. ამჯერად შევკაზმე ჩემი ზორბა, ზორბა მყავს. 2003 წლის გამოშვება მიდიველი, ჩემი ბავშვები დაბალობანას თამაშობენ უარი ხელა ახლა. ჩავასკი ბენზინი. ჩავყარე ცოლშვილი, ჩავდე მაყალი, ჩავდე კარავი, ლეიბები, матраსები, გასაბერინავი და მოდი მეთქი ექსპერიმენტს გავაკეთე. თუ შემიშვებენ ამჩები ქართული ნომრებით ევროპაში. წავალ აქ საქართველოს და წავდან დავასვენებ ბათუმსაც, ბევრი ხვიჩა ახლა. ბათუმის ზაგა ხვიჩა და მე ოჯახი. ახლა გოჩასაძებელია. ავე გადავედი ახლა თურქეთში, ფხილად გადავედი ახლა. თურქეთში არავის არაფერი არ უთქავს. ერთი მკითხა, მე ბაჟებ ალკოჰოლ მე ხე რა ვაგეკადრება მეთქი და ფეხებში მედგა ჭაჭამა რა ისა და გადავედი ახლა თურქეთში, გადავიარეთ 1300 კილომეტრი, მივედი სტამბულამ და მივადექი საბერძნეთს და ახლა საბერძნეთი ევროპა და თუ კითხავენ რამეზე, მივადექი მანამდე კონსულტაცია ავიღე დოდორასთან, მაინც საბერძნეთთან ახლოსაა ეს ამბავი და მეთქი რამე ხო არ ჭირდება საბუთები, არ ვიციო აბა მითხრა, ძალიან ამომწურავი პასუხი. დაბაგმოყოფილებელი და მე ძალიან უბრალო ის გადავედი. თეთა ევროპაში ვარ. აი როის ვინმეს ხო აბა ვინმეს თუ გიდა საქართველოს წასვლა აბსოლუტურად რეალური არავინ არ ფასად გიგიცხება. გადავედი შემდეგ ალბანეთში, გადავედი თქო უკუღმა წავედი, რაც შარშა გავაკეთე ის უკუღმა. თეთა ფიქრობ ახლა ეს 2003 წლის მანქანას არ მე რო გამიფუჭდეს. თეთა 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 და ეს შენი ზორბა. ჩემი ზორბა და არ მინდა გავიფიქრო და თეთა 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 ზორბა ზორბა. მივდივართ მე ას კიდე წავიდე 200 კილომეტრი გავიწიო წინ. აი რა. მოდი დღეს ამ ზღვის პირას გავათელოთ, ამ პლაჟზე გავათელოთ დღეს გამე. გავათელეთ გამე მადია მე 200 კილომეტრი გადავედი თქო მე მონტენეგრო გადავიარე ყველაფერი სლოვენიაში გადავედი და მოდი ბარე ვიქნება ავსტრიასთან თეძოზე ვაკოცოთ და მე მე მილიცოთა ძაბა აღმართი მით და ამეთ გასო ჰავსტატამდე. ავსტრიის ჰავსტატის ტბებში ჩავეწეთ ნავით დავბერე. რა არის ახლა მე საოცრად საინტერესო მაგრამ აწი იწება მეორე სერია. წამოვედი დაკმა უკარმა და სხვა გზით წამოვედი. იმავე გზას სხვა უნდა ხავ ახლა. ასე მივდივარ ზღვასულ აქეთ ხარეს მაგრამ ახლა აქეთ ხარეს მე მოდი ამ სხვა ეს ვიზამ. წამოვედით ახლა უნგრეთით. უნგრეთიდან შემოვედით რუმინეთში და ჩემ ბიჭი მეუბნება იმას უყურს ას თუ მაგლა ას რასაცოცებელი თუ არა მე ტრანსფაგარაჟი ვნახოთ რა ტრანსფაგარაჟი ძმებო ეს არის ჩამუშეს კოსმიერ დატოებული ერთადერთი სიკეთე რითაც დღემდე ჭამს რუმინეთი 150 კილომეტრი აი ესეთი სერპანტინი ადიხარ მთაში მაკლა და მეორე ფირა 150 კილომეტრი ასე სერპანტინი ჩამოდიხარ დაბლა ახლა ზორბას ქემეძახი ამ ჩემ მანქანას მარა ზორბა ვიცი ასე წინომიდის მაგრამ ასეთებს არა მიჩვეული რომ ავერ მოუხვიე მიუხვიე მოუხვიე როგორც იქნა ჩამოვედი და გაჭედა მარცხენა მხარემ საჭემ აუ გაიჭედა არ უხვევს მარცხნით უხვევს მარტო მარჯვნივ ახლა კონსილიუმი გავაჩერეთ მოდი мама შვილს ვულები ნახე რუკაზე ისეთი ისე რომ წავიდეთ საქართველოს კი რომ სულ მარჯვნივი ხოს მოსახვე რომ მარცხნივი
მარცხნივ კი უხვევს, მაგრამ ძალიან შორი, გემივით უნდა აიღო ძალიან შორიდან. უყურებ ახლა ნავიგატორში, რომ ასე არის მოსახვევი მარცხნივ. არიქ, არიქ, მიშა, გეიყვიძეთ, გეიყვიძეთ, ყველა ვეკაჩებით, ყველა მანქანა. ოჩახ, მამა, კაია, დასწორე ახლა, რა ასე. ოფლის ღური და ასე წვალებით, შემოვედი თურქეთში, თურქეთში მერი პირდამირ მოდიხარ, რაც არც მარცხნივა, არც მარცხნივა. ამ ჩემ ზორბას, რა ხან ჩაუმიყვარა. დავარქვი ჩიტუნია. ჩიტუნია. ჩემ მანქანას უნდა მოვიღერო ახლა. ჩემო ჩიტუნია, ლაშმართავაია, შენთვის მომინდია ეს გული. გაზაფხული სლარდო, შენთან მოხდას ნატო, მარა ჩემზე შეყვარებული. ოი რა ხარაქთა, ჩემი გულის ხმათა, დაგეძებ დასაცა, ძვირ ფასო. ჩემო ჩიტუნია, ლაშმართავაია, შენთვის მომინდია ეს გული. ეს ისტორია, მაგის გარეშე არ იგრძნობა.